დღეს ორგანიზაცია თელავი ჩემი ქალაქიას ინიციატივით დასასვენებელ პარკ ნადიკვრის საქარე ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე გამწვანების აქცია გაიმართა. ორგანიზაციის წარმომადგენლებმა 20-მდე სხვადასხვა ჯიშის ნერგი დარგეს, როგორც აქციის ორგანიზატორი ჩვენთან საუბარში აცხადებს, ეს ქალაქის გამწვანების პირველი ეტაპია და ისინი მსგავსი სახის აქციების ჩატარებას თელავის სხვადასხვა ადგილებში მომავალშიც გააგრძელებენ. ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით გამწვანების აქციაში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. აქ იყო საქარე ზოლი, რომელიც სტიქიამ გაანადგურა და ჩვენ ავიღეთ ჩვენს თავზე, რომ გავამწვანებდით და დავრგავდით 2 მეტრიან ხეებს, რომ მალე გაიზარდოს. ჩვენ ეს არის პირველი ეტაპი, რამე თუ ჩვენ ვაპირებთ აი ამ ადგილის ყვავილნარის დარგვას კიდე. დღეს 20-მდე ხე დაირგა, ეს არის ცაცხვი, მუხა, სხვადასხვა ჯიშის ხეებია, რომელიც აუცილებლად ჭირდება ამ ადგილს. გვაქვს დაგეგმილი მთელი სერია კასკადი, ეს არის პირველი ეტაპი დღეს. აი ამის ჯერჯერობით ჩვენ შევეთანხმდით ადგილობრივ ხელისუფლებასთან და აი ამ პარკის დირექტორთანაც და ჯერჯერობით აი ეს ადგილი გამოგვიყვეს. ჩვენს ორგანიზაციას ქვია თელავი ჩემი ქალაქია. ეს არ ნიშნავს, რომ ჩემია მხოლოდ და ჩვენი ორგანიზაციის წევრების. ეს არის ყველა თელაველის, ყველა არათელაველის, ვისაც თელავი უყვარს და ნებისმიერი ადამიანისთვის, ისევე როგორც ჩვენი ორგანიზაციის კარი არის ღია, ასევე ამ აქციებში ნებისმიერს უნდა შეუძლია მობრძანდეს და მიიღოს მონაწილეობა.